Demnulebis msvlelobat da dghisatvis bolo aktsia ukve dasrulebulia parlamentan shekrebilebi dghis meore nakhvarshi pekhit prezidentis rezidentsiisaken gaemartnen adgilze misulebme sakutari protesti kidev ertkhl daafiksires da khvalindeli dghe dagegmes morigi aktsia 23 yanvarsats sakanomdeblo organostan utsvreli motkhovnebit gaemarteba. Ჩვენ მოვედით საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციასთან და პრეზიდენტთან იმიტომ რომ პრეზიდენტი გახლავთ საქართველოს კონსტიტუციის თანახმად თითოეული მოქალაქის კონსტიტუციური უფლებების დაცვის გარანტი და მათ შორის დევნილები გამონაკლისნი არ უნდა იყოს. Მაგრამ როგორც ჩანს სახელმწიფომ და მართულმა ძალებმა დევნილები მოიძულეს, ისინი საქართველოს მოქალაქეთა რიგში აღარ არიან და მათ ყოველდღიურად ასახლებენ რეზერვაციებში. Rezervațiile, რომელსაც ციხის გარდა ვერაფერს ვერ უწოდებთ, იმიტომ რომ ის რაც ჩვენ ფოცხვე წერში ვიხილეთ და ამის ნათელი დადასტურება ის დოკუმენტები, რომელიც გუშინ გავრცელდა მედიის საშუალებით, მეტყველებს იმაზე, რომ ფოცხვე წერში არ შეიძლება ნორმალური ჯანმრთელი ადამიანი ამყოფო. Ჩვენი მოთხოვნა სასწრაფოდ დევნილებს მიეცეს ჭერი და შეძლეს მათი ბარბაროსული გამოსახლება. Ეს აქციები არ შეწყდება და დარწმუნებული ვარ, საზოგადოება გამოიჩენს შეგნებულობას, მეტ სოლიდარობას და უფრო მასშტაბური გახდება. Შესაბამისად, სააკაშვილს ჩვენ მოუწოდებთ თავი დაანებონ. Ჩვენ ყველას დაუცხოთ თანამოქალაქეებს, დევნილებს და ნუ დატოვებენ მათ უსახაროდ ყინვაში, როცა ხოთო ბავშვები, ინვალიდები რჩებიან საქარის გარეშე და იძულებული არიან ქუჩაში გაათადონ ღამე. Ის რაც მოხდა ზაფხულში, ის რაც ხდება ეხლა, ეს არის ადამიანების დეპორტაცია. Და ეს ყველაფერი მომზადდა სააკაშვილის გზავნეულ ტვინში. Ამიტომ ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ადამიანები გამოყაროს სააკაშვილმა ძაღლებივით ქუჩაში. Ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ ეს ადამიანები იყვნენ სახლებში და ვინც უკვე გამოყარა, ისინი შეიყვანოს ჭერში და ამ ადამიანებთან ერთად ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში ნორმალურად ეცხოვრებოდეს ადამიანი. Რიცხვში გამოყარეს ბაგების სოფლიდან და დარჩეთ ქუჩაში. Პატარა ბავშვებით, ორსული ქალებით და ავამტყოფი ქალბატონი. ჩემსავით არის 25 ოჯახი თუ 30, ყველა ვართ ქუჩაში. დღევანდელი ჩვენი აქ მოსვლის მიზეზი არის ეს ვანდალური გამოსახლება დევნილების, რომლებიც ამ ზამთრის ცივ დღეებში თოვაში და ასეთ ყინვაში გამოასახლეს, არ დაინდეს ბავშვები, არ დაინდეს ავამტყოფები, რომლებიც მიჯაჭვული არიან საწოლს, ზოგი ინვალიდის სავარძლებს. Არავინ არ დაინდეს და გამოყარეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით ქუჩაში. Რა აზრი აქვს ასე ჩვენ ცხოვრებას? Მაინც ქუჩაში ვარ და ვივლით ასე, სანამ არ შეწყდება ეს ვანდალური აქტი.